Ազը մի ես ամբեմ, այս գամարջովա բատոնվակագի գեսմիտ չեմ։ Իմ ես միս մոգես ամեմիտ։ Ադլովա կատացեմ աշմունացի լավուսույս, պիրուալիքի ասիտքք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 ք Հետարով իսին ինպլովեն այասետ անգարիշեպստա, մատի անգարիշեպս գավուկնովան մողթա, դուք են շեպաստեպար ոգորի է, այս մողուծոտեպտիտ, կարտուլոցնեպաս, ան նացիոնալուր մոծրավովաս ամիմարտուլեպիտ. Organize bulat mušaovdne hazgas mulat radac Evropuli sakartolos dakvetit eset čup subralo tu eram verda asahelips ararsebovs aramarto imi toro Facebook mam argamu avlina anjer argamu ulemia subralo da vincarunda catos eget čup subralo tu verda misahelipsom zgavsi tibi čupi arsebovs da kenem gaom dinare čvein damokide buleba uke čas čvein ar mivesalme bita ar sargeblot tm zgavsi կատ մովսախուր է բիտ արմի գոչնի ասորատ, ակետան գավում դիներ ուկե թլիրոմ պրակտիկուլով վեմգոնի շեպասեպա միտում էտ ես արմոնցոն սոցա սխեմի իղեն է բեր, հու համաս, մե ռազետաց ու արս վանբով, Այս միրավեր իկո դասախելուլի նացիոնալուրի մոծրավովա, ռոմ ասաց կաղ կոնդա ասետի գուերդեմի դա նու կարտուլոցեպասխով կոնդա դա կոնդա ուսետ։ Մագրամ վերցետ վարիանչի ամաս էրդ խարիսչի մեպ իրադատ վերգավի ծտելովա։ Մագրամ, կանսխոյապ ամայնցարից, ալիան դիդի մարդիվիր ամիս գամով, թա նացիոնալ ուր մոծրավովաս տան ուր թերթովաշի դադանաշավուլեպուլի ճգուպեպի, չեմ չնեղուլի իրկունեն դկատ կարտուլի ոցնեպիս ծինա Նացիլ օբրիր կասագ էվից խոպի լիխո, խլախելի սուպլեմաս ատողնը մոց ոնդես օպոզիցիա, կասահոցարի դաս, կասակույրի այսրոմ, էչ գուպեմի ասել է պրորուսուլի պրոպագանդիս գավցել է բաշի արյան շեմչնե Հոգործ է խամ է միխել բեինձ է մամեք ծայմ տոյսին ինձիկուլև դեն ամաստա, նու ծալկ է ճգուպի իխո ես հաղաս ռուսուլ պրոպագանդազ է մումուշավի ճգուպի, ծալկ է խելի սուպլված է, ծալկ է ոպոզիցիազ է դա Այս այս համդենան դաստուր դեպար որիվ է սերտեգյում մարդավում դա այս արույցի, այս արութկամս միշել բենձես։ Այեք դաստուր դեպար, սորետ իմիտրոմ կվել այս օրգանիսացիա վեիսբուկիս, միեն ջեր մարդո մաշտաբ թելի ես մարիոնետ է բիզձապեպի։ Արա մի համաս գեղ ուղետ բատոգակերով, կի դե էրդի ճգուպսեի իկո Սավուբարի, մետքի ռոմելից կոգական դեշուլթեն արիկո, դասա տակավշերում է իկո ռուսուլ պրոպագանդաստան, ռուսուշալ չերտույս առաբունեպրիվի դա սախիպատուա, իսրոմ ասը ճգուպեպս արեպծույս խելի սուպլեպա, ես նոմեր պիրվելի, դա մեոր է, գիտե ուպրոմ էտա ծախիպատուա, ռոտեսաց ասըթի ճգուպեպի, հարամարդու ասը ճգուպեպս առաբարդու
ბრძოლის მაგივრად სამწუხაროდ ასეთი ჯგუფები კიდაპირ მასშია ხელისუფლებას. კი ბატონო, რა შეეხება ამ Freedom House-ის ანგარიშს? ბრძოლის და ქართული ოცნების მიერ მართულ ჯგუფებს თუ ეს ნაციონალური მოძრაობა უარყოფს, მაგრამ მოდი ესეთ მოცემულობად აღვიქვათ, რადგან მათი მომხრე. ხო, თუმცა Facebook-მა ასე თქვა. ხო, რადგან Facebook-მა ასე თქვა, ამ შემთხვევაშიც კი ესენი არ შეიძლება ერთ სიმწეზე დავიყვანოთ, არ ანუ ეს არ ვამართლებ რამეს. უბრალოდ სხვადასხვა ხარისხი აქვს, ხო? Ну, გასაგებია იმათ 500 ქონდა და ამას 100 რაღაცა, მაგრამ საქმიანობა ხო ერთი და იგივეა, რა საბოლოოდ. არა, რაოდენობას არა. მე უხეშ იმას მოვიყვანე, ქვია, შედარებას. ქურდობა არის ცუდი საქციელი, მაგრამ ძარცვა კიდე უფრო ვარესია, ხო? ანუ მეტი არ ვიცი რანაირად ავხსნა. კი ბატონო, თქვენი აზრი გასაგებია. საქციელი არის, ოღონდ ის კიდე უფრო მეტ ხარისში არის მავნებლური. არის ბატონო აკაკი, თქვენთან მექნება ასეთ შეკითხვა. Freedom House-ის ანგარიში კიდევ ერთხელ გახდა განხილვის საგანი, იმიტომ რომ კიდევ დავიხიეთ ორი ნაბიჯით უკან, თუმცა ნუ მაინც ნახევრად თავისუფალი ქვეყნების ჩამონათვალში ვრჩებით და ნუ ხელისუფლება ამბობს, რომ Freedom House-ის ანგარიში არის რაღაც გარკვეული უზუსტობები, იქ მაგალითად მამუკა ხაზარაძის საგ თემას გამოეკიდა და თქვენს რომ მანამდე აღიძრა საქმე ვიდრე ის ოფიციალურად პოლიტიკაში მოვიდოდა თქვენს რომ აფხაზეთი რატო არის იქ რაღაც ჩვენსავით ნახევრად თავისუფალ ქვეყანად ქვეყანთან ანუ ტერიტორიად მოხსენებული და ასე შემდეგ მოკლედ პრეტენზიები გამოთქვეს თუმცა აქ თავარი სხვა რამე არის რომ ვერ თქვენი ხელისუფლების დროს ვერც ამ ხელისუფლების დროს ვერ მოხერხდა რომ საქართველო გამხდარიყო შესულიყო თავისუფალი ქვეყნების რიცხვში რატომ არის ეს ასეთი პრობლემა თქვენი აზრით? ადამიანი იმ ადამიანის აზრით, ვინც ხელისუფლებაში ყოფილა. ერა პრობლემა ის კი არ არის მხოლოდ რომ ვერასდროს ვერ მოხერხდა ესე. ერა თუ ვერ მოხერხდა, ის შეიძლება რაღაცა ვერ შეძრო წინა ხელისუფლებამ, უნდა უმჯობესებდეს ეს ახალი ხელისუფლება და შემდეგ კიდე უფრო მაღალ ხარისხზე უნდა აიყვანოს შემდეგმა ხელისუფლება. აქ ლაპარაკი, ესე ლაპარაკი რომ რაღაცა ვერ შეძლო წინა ხელისუფლებამ იმის წინას კიდე უარესი მდგომარეობა ქონდა. ხო, ძიმე მდგომარეობიდან დაიწყეთ ყველა 90 წინან მოყოლებული და შემდეგ უნდა გადადგულიყო ნაბიჯები უკეთესობისაკენ და სახელმწიფო უნდა მიდიოდეს წინ. და ნუ ახლა ჩვენ ვხედავთ ერთ რამეს, რომ ამ ხელისუფლების ხელში ეს მდგომარეობა გაუარესდა წინ წასვლის მაგივრად. მერე მეორე ახლა ჩვენ ხელისუფლებას ქონდა გარკვეული გამოწვევები, დანგრეული სახელმწიფო ჩავიბარეთ და ჩვენ შეიძლება გადავაჭარბეთ რაღაცაში, მათ შორის მაშინ, როდესაც ინსტიტუტები არ მუშაობდნენ, ადამიანების პიროვნებების როლი ცოტა უფრო წინ დავაყენეთ და გადაჭარბებულად პოლიტიკურ მოღვაწეებს. კი ბატონო, ხო, ეს ბევრჯერ ახსნილა თქვა თქვენი არგუმენტები რა არის აქ, მაგრამ მე ფაქტი მოვიყვანე უბრალოდ და ამ ხელისუფლების პირობებშიც ეს პრობლემა გვიდგას. და შესაბამისად მე მაინტერესებს აქ თქვენ გამოსავალს რაში ხედავთ რა? რა უნდა მოხდეს, როგორ უნდა მოვიქცეთ იმისთვის, რომ ჩვენ თავისუფალი ქვეყანა გავხდეთ? ეს ხო ჩემს ძალიან სამარცხვინოა, როცა საქართველოს 2020 წელს ჯერ კიდევ არ არის თავისუფალი ქვეყანა. გამოსავალს ხედავ ერთ ამეში. გამოსავალს ხედავ, რომ სამოქალაქო საზოგადოება კიდე უფრო აქტიური უნდა გახდეს და რაც თავარია თითეული ქართველი უნდა მიხვდეს, რომ შეიძლება როგორ არის ციაი ხელისუფლების ლაპარაკი, რომ არ უნდა ჭრიდეს ხელისუფლების ესეთი მდგომარეობა, რომ ვიღაცას თურმე ჩვენს მიმართ არასწორი შეხედულებები აქვს, არასწორი ინფორმაცია აქვს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია სწორად თუ არასწორად, მაგრამ რას ფიქრობენ ჩვენზე. ჩვენ ვართ იმდენად პატარა ქვეყანა, იმდენად დამოკიდებული ბევრ ამეზე. ნებისმიერი პატარა ცვლილება, რომელიც სხვაგან სიოს დონეზეც არ იგრძნობა, ჩვენთვის შეიძლება ქარიშლად იქცეს, ხო? ჩვენთან ის რაც სხვასთან უმკიუნეულოდ ჩაივლის, ჩვენთვის შეიძლება თამანგრეველი აღმოჩნდეს. ჩვენ იმდენად ვართ დამოკიდებული როგორც პატარა ქვეყანა პარტნიორების მხარდაჭერაზე. ამიტომ პარტნიორების დამოკიდებულება, თუნდაც არასწორი იყოს რა მნიშვნელობა აქვს, მნიშვნელოვანია ჩვენზე რას ფიქრობენ. ჩვენ გაცილებით უფრო მეტად გვიწევს გაუფრთხილდეთ ჩვენი პარტნიორების ას ჩვენს მიმართ, ვიდრე ვთქვათ ისინი გაუფრთხილდებიან ჩვენს ას მათ მიმართ. ოღონდ ეს არის გარდაუვალი მოცემულობა. ეს პატარა ერი ვართ, სხვანა დაცარუნა არ მოგვეწონოს ჩვენი ამ მდგომარეობაში ყოფნა, ეს ასია. სანამ არ გავაცნობიერებთ იმას, რომ დემოკრატია ეს არამარტო გჭირდება, არამარტო ჩვენთვის გჭირდება, არამედ უცხოელებთან ურთიერთობისთვისაც გჭირდება. ასე რომ თუ ქართველი ითხოვს, თუ ქართველს ნაკლები მოთხოვნა თქვა დემოკრატიის მიმართ, შიგნით უნდა მივხვდეთ ერთ რამეს, რომ ჩვენ რაც არ უნდა, მე რა მოხდა, ანდა ვეგუებით რაღაცას,
არა არ შეიძლება ვეგუებოდეთ რამეს, ჩარეთ დაგხვდება წინ. იმიტომ რომ ჩვენ ხო, მაგრამ აი აქ კითხვა ასე დადგება, რომ მომავალი ხელისუფლება, რომელიც ვთქვათ, უნდა დაკომპლექტდეს დღეს არსებული ოპოზიციისგან, თუ შეიცვალა ხელისუფლება, ხო? ქართული ოცნების ამარჩევნებზე, რამდენად იქნება იმის გარანტი, რომ ჩვენ თავისუფლებისკენ წავალთ და არა ისევ ავტორიტარიზმისკენ? იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თქვენ იყავით ყველანი ხელისუფლებაში, ვინც ფაქტობრივად დღეს იბრძვით ისევ დაბრუნებისთვის, ხო? მერა გარანტია ეხლა. რა ვიცი ხა, რომც გულში სხვანაირადაც რო ფიქრობდე, მაინც გეტყვით, რომ გაქვთ გარანტია, ოღონდ. კი ბატონო. არც ერთ შემთხვევაში არ უნდა ენდოთ მხოლოდ ჩემს დაპირებას. პირველში უნდა იყოთ იმ ბერკეტების იმედით, რომელიც თქვენ როგორც მოქალაქეს გაქვთ და უნდა გქონდეთ ჩემი როგორც თქვა, თუკი მოведით ხელისუფლებაში, ხელისუფლების წარმომადგენლის მიმართ. მე ძალიან ხშირად არ მომწონს ხოლმე და როცა აი მაგალითად ნაციონალურ მოძრაობას უყენებ ხოლმე ზოგიერთი ოპოზიციური პარტია, რომ იცი რა, წინასწარ უნდა დაუკვირდეთ და უნდა მოგცეთ გარანტიები, რომ თქვა ძალაუფლების კონცენტრაცია არ მოხდება თქვენს ხელში. არა მე არც ერთ შემთხვევაში ესე საკითხს არ ვაკენებ. არავისგან წინასწარ ესე სიტყვიერ გარანტიას არ ვითხოვ. მე მიმაჩნია, რომ პირველ რიგში ეს გარანტია ჩვენს მოქმედებაზე უნდა იყოს, ჩვენს ხელში, ჩვენს აქტიურობაზე უნდა იყოს და უნდა იყოს იმ გამოცდილების დამკვიდრებაზე და იმ აზრის დამკვიდრებაზე ყველა ხელისუფლების ტვინში, რომ არც ერთ შემთხვევაში მათ ხალხი არ აპატიებს დემოკრატიის. ბოლოს მაინტერესებს ჩვენ კიდევ ნახეთ ერთ-ერთი კონგრესმენის განცხადება და აი ამ პოლიკორონას პირობებში პოლიტიკური პროცესები თითქოს დაპაუზდა და თითქოს ჩვენ ვართ იმის წინაშე, რომ ეს 8 მარტის შეთანხმება ხელისუფლებას და ოპოზიციას შორის ჩაიშალოს. თქვენ როგორ ფიქრობთ, არის იმის შანსი, რომ ეს ხელშეკრულება შესრულდეს, თუ უკვე შეიძლება აღარ არის ამაზე საუბარი? ერა, მე მგონია, რომ ხელშეკრულების ერთი ნაწილი შესრულდება, თუნდაც ნუ შეასრულებენ. მე არაერთხელ მითხვია, რომ ჩემთვის ამ ხელისუფლების დასამარცხებლად სისტემაში დიცხოვებას ვერ ხედავ. 77-73-ზე და დამეთანხმების შენთანაც ბევრჯერ მითხვია, ხო? ჩემთვის სულ არ არის ცვლილება, პრინციპული ცვლილება. ჩემთვის ეგ შეთანხმება შედგება ორი ნაწილისგან. ერთი ის, რომ 120-ზე უნდა გადავიდეთ და მეორე პოლიტპატიმრების ნაწილში. თუ პოლიტპატიმრების ნაწილში არ შედგა პირობი არ შესრულდა, ჩვენ მაშინ ხმას არ მივცემთ. უნდა შეცვალოს მეორე ხელისუფლებამ, უნდა ნუ შეცვლის. ხო და ამას გულისხმობ, ანუ პოლიტიკური პროცესის რისკენ წავა, ისევ აი ესე ვთქვათ, რაღაც კონგრესმენების განცხადებები, ხელისუფლების უარყოფა, ისევ ამ ჭრილში ვიქნები, თუ შეიძლება ამან გავლენა მოახდინოს რამე ოცნებას? ეს იჯავროს მერაბ ხელისუფლებამ. ჩვენ პოლიტპატიმრების საკითხის დაყენებისაგან ვამბობდით, რა შემთხვევაში შევიკავებდით თავს, თუ იქნებოდა 130-20-ზე. იმიტომ რომ ის იმდენად ახლოს არის პროპორციულ სისტემასთან, ამას არ მივაბავდით პოლიტპატიმრების ნაწილს. მაგრამ 120-ზე ჩვენთვის არ არის პრინციპული ცვლილება. იმიტომ რომ 120-ზე იძლევა თეორიულ შანსს, რომ 40%-ზე ნაკლები შედეგის მიმღება პარტიამ დააკომპლექტოს ხელისუფლება. ანუ პრინციპი ირღვევა. თეორიულად ამის დარღვევის შესაძლებლობა არის. ამიტომ ჩვენ ამას არ ვთვლით პრინციპულ ცვლილებას. მაგრამ პოლიტპატიმრებისაც თუ შეასრულებდნენ, სად ვიყავით ხმა მიგვეცა? ჩვენ პოლიტპატიმრების ნაწილის გარეშე ამას ხმას არ მივცემთ. უნდა შე ამა ამას ვკითხულობ, შეიძლება დღეს ხელსუნა თქვას, რომ აღარ მაინტერესებს ეს თემა, პოლიტპატიმრების თემა არსად არ წერია და დამთავრდა. მას მერა მეცაც გეტყვი, გინდა შეცვალოს და გინდა არ შეცვალოს. პოლიტპატი თუ ჩვენ ხმას არ მივცემთ, ხელისუფლებისთვის ნებისმიერ შემთხვევაში შეთანხმება შემდგარად არ ჩაითვლება. ამაზე პასუხის გება მოუწევს ხელისუფლებას მერა, ჩვენ არა. მათ მოუწევთ ისინი გამოვლენ შეთანხმების დამღვევები. და როგორც ირაკლი ოქროაშვილი გაასამართლეს, გახსოვთ ალბათ ხო ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის განცხადება და გახსოვთ ევროკავშირის ელჩის განცხადება. ის რომ უიმედე და რო დაგვირგვიოთ პირობა, ისევ რაშვებით მაშინ ოპოზიცია. არა, იკითხოს ხელისუფლებამ დაგვირგვოს და ჩვენ ვამბობთ, რომ 78-73-ში მზად ვიყავით გვებძოლა ხელისუფლების შესაცვლელად. პასუხს აგებს ხელისუფლება. სიმებს აძლევს და არ არის შემთხვევითი, რომ ბიძინა ივანიშვილს კი ეგონა, რომ ამ კორონავირუსის და მსოფლიო ეპიდემიის პირობებში მისთვის ვერ მოიცლიდნენ. არა, 2-3 დღის წინ იყო გაკეთება განცხადებული, როცა ერთი კონგრესმენი კიდე დაემატა სანქციების მოთხოვნას.
კი ბატონო, ნახოთ როგორ გაგრძელდება პოლიტიკური პროცესები. დიდი მადლობა. აკაკი ბობოხიძე იყო ჩვენი. ერთხელ გითხარი და ისევ გავიმეორებ. ის რომ ხელისუფლება ერთხელ გაეკანა და თავი შეასხდა კედელს, რა თქმა უნდა არ გვაძლევს გარანტიას, რომ მეორე ჯერაც არ შეასხდება და არ გააკეთებს იგივე სისულელეს. კი ბატონო, თავი პირველად როგორც გაუძღა. ეს ხშირად მინახავს ქართულ პოლიტიკაში. პირველიაც არც პირველი იქნება და ალბათ არც უკანასკნელი. მაგრამ გაუძღება ისევ თავი და ისევ ეთქნება. მადლობა. მადლობა აკაკი ბობოხიძე, ევროპული საქართველოს წარმომადგენელი იყო ჩვენ სტუმარი. დაგველოდეთ რეკლამის შემდეგ ჩვენის კითხვებს უპასუხებს კიდევ ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი ლადო ბოჟაძე. რამდენიმე წუთში დავბრუნდებით და გადაცემის ბოლოს როგორც გითხარით ვისაუბრებთ ტურიზმის თემაზე და